მეგობრებო. Hi guys. ჩვენ ისევ არ ვართ ფოთში. ჩვენ ვართ დღეს მისტერ შამფურში ვართ. ალბათ ის პირიქით უნდა გადაიღოს, ხო? კრიტიკოსმა თქვა, რომ ეს არის საუკეთესო ხინკალი დუნიაზე. დუნიაზე. საუკეთესო ხინკალი დუნიაზე ნიშნავს, რომ ესე იგი აუცილებლად გასასინჯია არის ის, ანუ კი არ უნდა დაიჯინოს, გასასინჯი არის. აი ეს მაგარია. გამოიწერე ჩვენი არხი ინსტაგრამზე, ამის ინსტაგრამიც რა თქმა უნდა. დიახ, დიახ. ამას რა მაგრა ვატრიალე შენ. იმენა. იმენა ტოპ იუთუბერი ძმა. განა რამე ისე იმენა იუთუბერი. დამბლოკავენ ძმა. შენ რას გვეტყვი? შენ რა მოლოდინები გაქვს? ძალიან კაი იქნება რა. აი ძალიან პროსტა. იმიტომ რომ ჩემმა ძმამ მიშომ თქვა რა და მიშო რო იძახის რომ მაგარიაო, გემოში არ ცდება. ჩვენ ავიღეთ 10 მთიულური და 10 ქალაქური, 10 ყაზბეგური. ყაზბეგური. ყაზბეგური არის ის ლეგენდარული. ქოსა. ყაზბეგური რა შეიცავს? ყაზბეგური. არა, ყაზბეგური პროსტა ყაზბეგი მეთალია აკეთებს. ყაზბეგური ჩამოაქვთ ყაზბეგიდან და ქალაქური ქალაქიდან. ქალაქური იდება ჭავჭავაძეზე. ჭავჭავაძეზეა ქალაქური და ყაზბეგური? ყაზბეგური იდება ყაზბეგეთში. ყაზბეგეთში. რა დავარქვათ ჩვენს საფირმო კერძს. კერძს რა. გარეუბნული. ანუ? ანუ ყაზბეგური ყაზბეგში ხო იღება? ქალაქური ხო ქალაქში იღება და გარეუბნული გარეუბანში, ანუ თემქა ვარკეთილი. ვაზიანი ლილო გარეუბნული. ოკეი. სერიალიც ხო არ გადავიღოთ ერთხელ გარეუბანში. არა მე ან გოგორა გარეუბნიდან. ან გარეუბნები, შუა გარეუბანში. გარეუბნელი ცოლისა ქალები. გარეუბნელი ცოლის და ქალები. ან თუ ჩემი ცოლის გარეუბნელი და ქალები. ფორტი გარეუბანში. Fast and გარეუბანი. შიშის გარეუბანი. ალი ბაბა და 40 გარეუბანი. ფიფქია და 7 გარეუბანი. შვიდი გარეუბნელი. სიყვარული გარეუბანში. ან გარეუბანი ყველას უნდა. რაჭა ჩემ გარეუბანო. კარგი რა, ამოვწურეთ ლიმიტი, მაგრამ რა კიდე არსებობს რა, ნახევარი საათია ლოდინი. ლოდინის დრო არის ნახევარი საათი ზუსტად. ეს ვახ, რა გააკეთე? ჩამივარდა. ეს უფელი უთხრა. ოხოხო, კარგად აი იმას. ქალაქური არის 9 ქულა. წვენი არის იმენა ორი ჭიქა შიგნით მოვა, ზაო. წვენი 10-დან 10. წვენი არის 10-დან 10, უეჭველი. ნაოჭები 10-დან 7. გემო იჯდა რა, ისყდა დაჟე. თავისთვის დაიფოთ ფეხი ფეხზე ქონდა გადადებული გემოები. უეჭველი ძმა. კახას ააღო ძმა, კახი. ეხლა ვნახოთ ყაზბეგურის. ეხლა ვნახოთ ყაზბეგურის. ხო, ყაზბეგურს ველოდებით, ხო, რა თქმა უნდა. ნახევარს მოაყარე ძმა. თუ შენ უპირტულოდ არ იცი. ნამდვილი გემო რო გავსინჯო. გადაიღე. გადაიღე. აი ცოცხალი. ხო, ხო, ხო. მთიულურიც. თუ ყაზბეგურიც. მთიულური ყაზბეგური ერთი არა, მთაში არ არის ყაზბეგი. ნაოჭები. ამაზე ვერ. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 12 13 15 16 17 18 19 ცალი ბრატ. ეს არის ნამდვილი აუთენტიკ ხინკალი ბრატ. ძალიან არანაირი რეკლამა ხალხნო იდეალური რა, მისტერ შამფური ძმა.. 10-დან 9 არის ქალაქური, ქალა პ წ წ პ კ წ პ 10-დან 9 არის ქალაქური და ყაზბეგური ალბათ 8.7 რა. ცოტა ჩემს გემოებში არ იჯდა, მაგრამ ალბათ ეგეთი უნდა იყოს რა, არ ვიცი. ანუ სიმართლე გითხრა კიდე რომ მოვალ აქ, უფრო ქალაქურს შევუკვეთავ, ვიდრე ყაზბეგურს. ამის თქმა მინდა რა, თორე გემო კარგი იყო, კაცო. ძალიან ბევრ ტოპ კახინკლეს ჯობია. კახინკლეს ჯობია. აი ესეთი რაღაცა არ მიწამია ძმა. აი იყო მართლაც რომ აი ხა 1-2 კილომეტრი უნდა ვიაროთ ფეხით, რომ აი ცოტა რაღაცა წვენი ხალხნო, წვენი იყო რაღაცა აი ორი ჩაშკა, ხო? არარეალურად ბევრი რა. ცალკე ქვაბით ის იყო რა ქვია, წვნიანი მოყვებოდა ხინკალს რა. ხორცი იყო ოპტომ. მეტი სიტყვა არ მახსოვს, ბევრი არა, აი ბევრი არის ბევრი, ეს იყო ოპტომ. დავწექი? წევარ. ავდექი, დგი. ავდექი, დგევარ. დავწექი, წი. გენიალურია. გენიალურია ხალ. ეს რა? ის როგორ არის? აქედან არა, იქიდან კი. იქიდან არა, აქედან კი..